მოქალაქე საგანმანათლებლო ორგანოს შეთანხმების რატიფიცირების მოსმენად. მიმდინარე ომის ფონზე აღინიშნება და ვფიქრობ, რომ ამ საერთაშორისო წელს დავწერთ ასოციაციის მოჯილდოებას ევროკავშირის. დიდ ნებისმიერ ხელისუფლების. მეგობრებო, ქალბატონებო, ბატონებო, ეხლა ეს ასოციაცია კოლეგებო, გილოცავთ ამ დღევანდელ დღეს, ამ წარმატებულ მომენტს ჩვენ ცხოვრებაში, ნამდვილად ეს არის ისტორიული თარიღი თითოეულ ჩვენთაგანს გვემახსოვრება. როგორც თქვა ჩვენმა პრემიერმა, მრავალი თაობა ოცნებობდა, იღწვოდა ამ დღის დასადგომად და მართლა ჩვენ გვხვდა ეს ბედნიერება, ეს პატივი, რომ ჩვენს არსებობაში ხდება აი ეს ისტორიული მომენტი. რა თქმა უნდა, ეს არის გზის დასაწყისი, ეს არ არის დასასრული პროცესის, მაგრამ ეს არის ნამდვილად ნათელი ჩვენი ქვეყნის საკეთილდღეო მომავლის საწინდარი. მე მინდა თითოეულ თქვენთაგანს მიულოცო ჩვენს მოსახლეობას, ჩვენს მოქალაქეებს. მე მინდა მიულოცო ყველა იმ ადამიანს, ვისაც ოდნავი წვლილი მაინც აქვს შეტანილი ამ საქმეში მრავალი თაობის ჩვენი სამინისტროს თანამშრომლებს, მთელი აღმასრულებელი ხელისუფლების და საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლებს და გისურვოთ ეხლა უკვე ახალი ევროპული დისციპლინით და ევროპული შემართებით მუშაობას.